დავიერეთ რეგისტრაცია ჩანაცვლის სამინისტროში და ოფიციალურად მოიპოვეთ ამის უფლება, რომ ფოჩი გაგვახსნა ეს დღის წინ. მოხდა ფოჩი ამ დღის წინ დღეს გახსნა იმიტომ, რომ ძალიან დიდი სურვილი, ინიციატივა გამოთქვა ქალბატონმა ეკამ. როგორც ვთქვი, ეკა ცდილობდა კიდეც ასეთი მსგავსი დღის ცენტრის გახსნას, უბრალოდ ფიზიკურად რაღაც პრობლემები შეიქმნა ამასთან მიმართებაში. ურც გაიგო ქალბატონმა ეკამ, რომ ეს დღის ცენტრი იხსნებოდა და ჩვენ ვარსებობთ. გამოგვეხმაურა, გამოგვხატა თანადგომა, მოვიდა, შეისწავლა აბსოლუტურად ყველა პირობა, რა პირობაში ვაპირებდით დღის ცენტრის გახსნას. გადაამოწმა ყველაფერი. მას თან ახლდა ბიუროს ხელმძღვანელობა, თან ახლდა საქველმოქმედო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ახლდა ბაზრის, აგრალური ბაზრის ხელმძღვანელობა, ქალბატონი თეა ველქანია. დაგვაკავშირა ბიზნესმენ ნოდარ კორსანტელს, რომელმაც, ასე ვთქვათ, თავიდანვე გამოთქვა სურვილი და დაგვეხმარა. იყო იქ ძალიან ბევრი ისეთი პრობლემა, მაგალითად, რა გითხოთ, აი, ჩვენ სანამ დღის ცენტრს გავხსნით, მანამდე შეგვექნა ისეთი პრობლემა, რომ ვერ ვხდებით კირას. როგორც კი ბატონო დაფან მივედით და ესე თქვა თქვით და ვიწუწუნეთ, რომ ისეთ რა ქირას ვერ ვიხდით და შესაბამისად შესაძლოა დღეს ცენტრს ახეთ ვერ გაიხსნას, ადგა დაგვეხმარა ბატონო დედარი. მსგავსი პრობლემა შევექნა ისევ და მიმართეთ პორტს. მიმართეთ პორტს და პორტმა გადმურიცხა თანხა და ჩვენ გადაგვიხადა ისიც შემდეგი თვის ქირა. ანუ მე ვერ ვიტყვი რა კონკრეტული ადამიანების დამსახურებაა და ვერ მივაწერ ვერავის კონკრეტულად, რომ მაგალითად მარტო ნოდერ კორსანტიას დამსახურებაა, თუნდაც ის რო ეს დღეს ცენტრი არსებობს, ვერ ვიტყვი რომ მარტო პორტის დამსახურებაა ეს დღეს ცენტრი არსებობს. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს დღეს ცენტრი დამსახურება ერთადერთი ვისიც არის კოალიცია სოციალური რეფორმებისათვის, მათი გუნდის. ქალბატონ ეკას რაც შეეხება, ქალბატონი ეკას თანადგომა გამოიხატება იმაში, დაგვაკავშირა რამოდენიმე ბიზნესმენს. უბრალოდ გაგვაცნო ბიზნესმენები, გაგვაცნო ბაზარი, შეგვიწყო ხელი, მიაწოდა ინფორმაცია ჩვენ შესახებ და უბრალოდ ეს იყო სიტყვიერი ნათქვამი, ეს ამის თქმა, რომ ეკას ჩვენთვის არაფერი გაუკეთებია, ამას ნამდვილად ვერ ვიტყვი რა. რაც შეეხება პრეზენტაციას, პრეზენტაციაზე იყო ის, რომ ჩვენ თხოვეთ ქალბატონ ეკას მოსულიყო და გაიხსნა ეს ბიზნეს ცენტრი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ის ბიზნესმენი, ის პორტი, ის თანადგომა, რაც რითიც ჩვენ დღემდე მოვედით, იყო ეკას გაკვალული გზა. ალიანსმა გამოთქვა სურვილი ბატონი ნოდარ კორსანტიას მიერ. და არ ქალბატონი ეკა არაფერს შუაში არ იყო. ამიცი ხა ქალბატონი ეკა არაფერს შუაში არ იყო. ბატონი ნოდარ კორსანტია და ქალბატონი თეა ალიანსი ოქროს საწმისი სახელით მოვიდნენ, გამოხატეს დახმარება და თანადგომა ჩვენს მიერ. მოიტანეს ძალიან ბევრი სასმელები, სათამაშოები, მოგვიტანეს ხადულკათ, როგორ შეიძლება ქართულად თქოს, და სადგილი ეტყვი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ხელდამშრებელი მოვიდა, რომ ხა ეკა მანდრაშუაში ყო მენამბულათ არ ვიცი. ბატონი ნოდარ კორსანტია ალიანსი იყო მოკლედ რა.